ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ. ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამუნა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ საყუნეთში საძოვრების პრობლემის შესახებ ვისაუბრებთ. საყუნეთში მცხოვრები 150-მდე კომლის 323 სულ პირუტყვს დარარეთის ტერიტორიაზე აძოვებს. მოსახლეობის ნაწილი ირწმუნება, რომ აქ არსებულ 400 ჰექტარს, რომელიც სახელმწიფოს ბალანსია, მთავრობა აუქციონის წესით გასხვისებას უპირებს. ადგილობრივ თვითმმართველობაში კი აცხადებენ, რომ მსგავსი არაფერი იგეგმება და სოფელ საძოვრების გარეშე არ დატოვებენ. იგეგმება თუ არა საყუნეთში საძოვრების გასხვისება აუქციონის წესით და რა პრობლემას შეუქმნის ეს აქ მაცხოვრებლებს? ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენ მოვიწვიეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის, ეკონომიკური განვითარებისა და ქონების მართვის სამსახურის უფროსი ნოდარ ტალახაძე და საყუნეთში მცხოვრები ირმა გელაშვილი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ქალბატონო ირმა, ქალბატონებმა თქვენ ირწმუნებით, რომ სახელმწიფო საძოვრების გასხვისებას გეგმავს. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? არა, არ ირწმუნები, უბრალოდ ნახე, მოვიდა ეს ინფორმაცია ჩვენამდე და ხალხს ინტერესი კი არა მარტო, არამედ მარტო აღშფოთ და რასაც ქვია. და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდნენ, რომ ის არის ეს რო გასხვისდეს და ეს რო აუქციონზე გავიდეს, მე ისედაც უკმოპუროდ დარჩენილი ადამიანები, რომელსაც ჯერ სარწყავი წყლებიც არა აქვთ და ანუ უჭირთ, ხო, ფაქტიურად ასამუშავები არც სარწყავი წყლებია, რომ ყანები და ამუშაონ, ის აუ ყველა ნახევარზე მეტი, აი 50% არის აუთისები მიწა. აი ეს ამ ყველაფრის ფონზე ესეც რო გასხვისდეს. ხო, და თქვენც ნახეთ, რომ არის იქ გამოკრული, რომ მამა პაპეული მიწა და ტერიტორია არ დააკარგოთ. დიახ, თქვენ წლების განმავლობაში ამას იყენებთ, ფართობს იყენებთ. ამ წლების მანძილზე, დიახ, წლების განმავლობაში და მოიხსენება ჩვენი ტერიტორიის ზონა შევიდა მთიან ზონაში. და მიწებზე მოიხსნა გადასახადები. გადარჩა ხალხი ამ გადასახადებს ეს წინა ხელისუფლების პერიოდში და ამ გადასახადების მოხდის მერე დავე არა არავის არ მოუკიდია ხელი და არავის არ უფიქრია წინა ხელები ხო ცნობილი რომ უნდა გასხვისდეს და თუ არ გასხვისდებაო უნდა გადავიდესო იჯარაშიო. ანუ იჯარეთ შეიძლება. ბატონო, დაგკითხოთ, რატომ რამ გამოიწვია ეს შიში? ბატონო, და რო აგვიხსნათ ადგილობრივებში, რატომ გაჩნდა ეს შიში და მართლაც იგეგმება თუ არა ამ ფართობის 400 ჰექტარის აუქციონის წესით გასხვისება? მიესალმები ტელემაყურებლებს. მე მინდა მოგახსენოთ, რომ შიში რატომ გაჩნდა, ეს ჩვენთვისაც უცნობია. ჩვენ გუშინ გავიგეთ ამ თემაზე, რომ მოსახლეობა ეკლიფებოდა სოფელ საყუნეთში. გამგეობიდან ჩვენ წარმოადგენლებთან ერთად მე თვითონაც გახდი და გავედით იქ, რომ გავკვეულიყავი აღნიშნულ სიტუაციას. ჩვენ როგორც ვიცით, საძოვარი, სათიბი და სახნავი მიწის ფართობები ჩვეულებრივად აუქციონის წესით გადის. საძოვარი გადის იჯარაზე და აუქციონის წესით არასდროს არ გავა საძოვარი, იმიტომ რომ საერთო სარგებლოების ფართობია და ამ ფართობით ყველამ უნდა ისარგებლოს. ხოლო რაც შეეხება სათიბი და სახნავი, ჩვეულებრივად აუქციონზე გადის. და ჩვენ რო ვთქვათ ახლა მისი თანხებიც მაინც და მაინც ახლა მოსახლეობა, ანუ გადის აუქციონზე, ხო? არა, აუქციონზე გადის, მაგრამ ამ ეტაპზე ეს არ იგეგმება, თორე აუქციონზე სახელმწიფო და აუქციონზე გად, მაგრამ ამ ეტაპზე ეს არ იგეგმება, თუმცა სამომავლოდ იგეგმება. სამომავლოდ იგეგმება. დიახ.
ჩვენ როგორც ვიცით, გეტყვით ამაზე და მოგახსენებთ, საძოვარი სოფელ საყუნეთს აქვს ეგრეთ წოდებული ურავლის მთაზე დარანეს ცუძახით, სადაცა 500 გექტრამდე აქვს დაახლოებით. იმ ინფორმაციასაც ვხვდებ, რომ საყუნეთი ამ საძოვრით სარგებლობს ყოველწლიურად, დაბალთი საქონელი. კი, კი. კი, დაბალთი საქონელი. ჩათვალე, რომ მართლა ცუდად იქნება სოფლის. საძოვრის გარდა იქ იმ ტერიტორიაზე დარანეთში სათიბის გააჩნია ამ მოსახლეობას, სადაცა სათიბი, ესე იგი, არის 36 გექტრამდე. ჩვეულებრივად სათიბშიც მოსახლეობა ადის და ყოველწლიურად თიბავს, ძალიან აქტიურობენ და მიესალმები მე ამ პროცესს. მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ როგორც ვართ დაწუნებს და ვარწუნებ მოსახლეობას და მოსახლეობას მიუთითებ, რომ დამშვიდონ, დაწყნდნენ, არავითარ შემთხვევაში ასეთი ინფორმაცია ჩვენთან არ მოსულა და ამ ინფორმაციას არ ფლობთ. არის ეჭვი. ეხლა რომ ჩვენ არავბუნებულები. ეჭვი ერთი არის, მაგრამ აი ჩვენ რაღაცა არის, რაღაცა აი არ გამოგვეტანა. ხო იქ იქმებოდა, ხო იქ იქმება სახელმწიფო გეტყვება და შეიძლება გამოგვაცალონ ხელიდან, ხო? ორი ამაში არ არსებობს. ანუ ეცეთ რა არის, თქვენ ამბობთ, რომ ეს ინფორმაცია მიიღეთ. მიიღეთ, გავიგეთ. სამხრეთის კარიბჭეს გუში, სოფლის ცენტრში დახვდა განცხადება გამოკვლული, სადაც იყო, ასე ვთქვათ, იმის შესახებ, ეწერა იმის შესახებ, რომ სოფელში იგეგმებოდა კრების ჩატარება ამ სწორედ ამ საკითხის განსახილველად. და ეს აქცია კიდე ჩემი ის იყო ინიციატივა, რომ აი ამ გეგმავით აქციის გამართვას და ამის გაპროტესტებას. კი, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ვისაც სოფლის პრობლემა შეუძლია გულთან მიიტანოს. რატომ ვერ შედგა ეს აქცია გუში? გუში შედგა, მაგრამ უბრალოდ როგორ სიტუაცია იყო, იცი? აი დღეიდან უკვე ამდები აირია და ხალხი ასწრებდა მოსავლის იმას. აი ვისაც ჩასაყრელი აქ მიწაში, აი ეს თესლი და მოსავლით ცხოვრობთ და იმ საქონლით და იმით, ხო, მეტი ხო არ არის შემოსავალი. კაპიტანმა შეგიძლიათ გითხრათ, თუ მართლაც აუქციონის წესით გასხვისდება დაუშვათ ეს ფართობი, რა პრობლემის წინაშე დადგება რეალურად სოფელი? ძალიან ცუდი პრობლემის წინაშე. აი, რასაც ქვია, ძალიან ცუდი პრობლემის წინაშე, იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, ლუკმა პურს შოულობენ იქიდან. ადიან, თიბავენ, ინაწილებენ, ხო ასე არ, ბატონო და. ინაწილებენ, მერეყიდიან და შვილებს ორ კაპიკს, რომ აი სასკოლო ჩააცვან, პურქვილი იყიდონ, საჭმელი იყიდონ, აი აქედან არიან. სხვა არც, აი სხვა შემოსავალი სოფელს არ აქვს. ის მოსავალი, სადაც ხადა წყალსაწვდი წყალი მიყავთ იქამდე, აი ეს შეიძლება იყოს ეზო და ის და მეტი წილი მიწები არ ირწყვება, არ გაგებია სარწყავი გაწყობილობა. და ანუ ძირითადად მესაქონლეობით ირჩენენ. მესაქონლეობით ირჩენენ ამის გამო. კი. თუ საძოვრები გასხვისდება, ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდება სოფელი, ხო? ბატონო და თუ აუქციონზე მოხდება ამ ფართობის გატანა, რა გარანტია არსებობს, რომ მათ გლეხებს მიჰყიდის სწორედ მთავრობა და არა მათ კონკურენტებს? ჯერ მე პირველ რიგში მაინტერესებს განცხადების ავტორი ვინ იყო. მაგკრების განცხადების ავტორი იყო ადგილობრივი თემი. ну არ ვიცი ჩვენ დავაკეთეთ. ახლა ადგილობრივმა თემმა რა მიზნით გააკეთა ეს განცხადება, ეგ თავისი პასუხისმგებელი თვითონ არის ამაზე, აბა და არა ჩვენ მოსახლეობა, მე მგონი სწორად მიგვიგო. როგორც ვიცი ეს განცხადება გაკეთებული არის იმ მოტივით, რომ ჩვენ საყუნეთში პრიორიტეტებზე როცა შემოვიდეთ, მოსახლეობა გვიჭირდა რომ შეკრებილი იყო და ამ მოტივით იყო უფრო გაკეთებული და არა იმ მოტივით. მოტივი არ ვიცი, მაგრამ განცხადება რომ იმოქმედა ადგილობრივ მოსახლეობაზე და მართლა ანერვიულა, რას ქვია, არ მიდის. როდის გამოიკრა ეს განცხადება? და არა იმ მოტივით, რომ საძოვრები სხვის გასხვისებულიყო. ჩვენ არა, თქვენ განცხადება წაიკითხეთ? მე წავიკითხე, იმიტომ რომ მე წავიკითხე განცხადება. დაიცავით მამაპაპეული მიწავ, იმიტომ რომ აუქციონზე გადის, რომ იყიდებაო, ესეთი ისე და გუში მე თქვენ დაიშალეთ, ჩვენთან ხო იყავით ჩამოსული. კი, იგეგმებაო არისო? და შეიძლება გასხვისოს და სოფელმა მიმარჯოთ, მანამ აუქციონზე გავიდეთ. აყურებლის ისე გამბატოთ, თუ შეიძლება საუბარია სოფლის ცენტრში გამოკრულ განცხადებაზე, რომლის თანახმადაც 8 აპრილს სოფელს უნდა ემსჯელა დარანეთის ტერიტორიაზე არსებული მიწების შესახებ. აი სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ და ბატონი ნოდარი ამბობს, რომ ეს ამ განცხადების ავტორი არისო სოფელში გამგებლის წარმომადგენელი? მე ვიცი რომ არისო ამ განცხადების ავტორი გამგებლის წარმომადგენელი. გამგებლის წარმომადგენელი მეცვალა და რო არის საძოვართან დაკავშირებით ჩვენ თემის წარმომადგენლები იყვნენ.
ჩვენ გქონდა ვალეში იყო ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც უძახიან ეგრეთ წოდებული მაზანის მიწებს, 5 ჰექტარიანი იყო, რომელიც აუქციონზე უნდა დადებულიყო და გასულიყო. მასთან დაკავშირებით ვალეს მოსახლეობა ანალოგიურ აჟიოტაჟში ჩავარდა. ჩვენ ერთობლივად მოსახლეობასთან ერთად შევუშავეთ განცხადების ტექსტი, ჩავერთეთ გამგეობა, სამხარეო ადმინისტრაცია, გუბერნია და სათანადოდ გავუშვით მთავრობაში წერილი. შუალედური წერილი იქიდან მოგვივიდა და როგორც ხედავ მე ხედვას, დადებითად უნდა გადაწყდეს. ჩვენ ვამუშავებთ იმ ფორმას, რომ გამარტივებული ფორმით, გამარტივებული წესით მოხდეს ამ მიწების საძოვრის იჯარი და სათიბებისა და საქმე მიწების პრივატიზირება. გამარტივებული ფორმით, რომ ადგილობრივი მოსახლეობა იყოს მოსარგებლე ამ მიწების და არა სხვა შემოსული უცხოელი ან სხვა პიროვნებები. რა მოხდა კონკრეტულად ვალესთან დაკავშირებით? ვალესთან დაკავშირებით ჩვეულებრივად აუქციონი ჩაიშალა. ისე მოსახლეობის ხელში არის დარჩენილი, დადებითად გადაწყდა მოსახლეობის სასარგებლოდ. ანალოგიური იქნება ყველა სოფელზე. მე მარტო საყუნეთზე არ მაქვს მნიშვნელობა. ყველა სოფელი ანალოგიურ მდგომარეობაში არის. მართალი ხართ, მაგრამ უბრალოდ რა მაინტერესებს იცით კიდე? ამ განცხადებების რო თავი დავანებოთ უბრალოდ, რა იქნება მომავალში, აი ამ საძოვრებთან მართლა? აი უბრალოდ ეს მაინტერესებს მე პირადად, რომ ხალხი სწორი ინფორმაცია მივაწოდო ხალხს და არა ის, რაც თემმა გამოაკრა. დავამშვიდო, არ დავამშვიდო, რა გავაკეთო? მე თვითონ დავამშვიდებ მოსახლეობას და გეტყვით. როგორც მაგრამ მეც დავამშვიდეთ, ანუ მეც მცხოვრებელი ვარ, ხო, ანალოგიურად. ჩვენ ეკონომიკის სამინისტროდან მოგვივიდა ასეთი ფორმით უნდა შეგვემუშავებია და გავიკეთებია არამათ ზომიერად დაკავებული მიწის ფართობები, რომელიც ყველა წარმომადგენელს დაუდგეთ ჩვენ და ვამუშავებთ ამ თემაზე. დაზუსტებული ინფორმაცია საერთოდ ამ ფორმით ვერ მოიტანეთ, მაგრამ და დაახლოებული ფორმით მოგვიტანეს ჩვენ. სადღაც არამათ ზომიერად დაკავებული მიწის ფართობები ჩვენ მთელ რაიონის მასშტაბით გვაქვს 3300 ჰექტარი, რომელიც ეს არის უკანონოდ ფლობენ მოსახლეობა, ან და საერთოდ არანაირ ფლობს და მიტოებული არის ეს ნაკვეთები. საერთოდ ფორმა დღეს ასე არის, რომ ორი ფორმა მუშაობს. ერთი არის ღია აუქციონის წესით ხდება, მეორე პირდაპირ იჯარის წესით ხდება მოსახლეობაზე გაცემა ან და სხვა პირებზე. და ამიტომ ამასთან დაკავშირებით მე წერანაც გითხარი, ჩვენ მუშაობ და შემუშავებული გვაქვს თემა, რომ პირდაპირ იჯარის წესით მოსახლეობას მივცეთ და არა აუქციონის წესით გავიდეს. იმიტომ ჩვენც ვიცით, რომ აუქციონის წესით იჯარის წესით ეს საძოვრები დანარჩენი ფართობი თქვენ თქვით, რომ აქვს საძოვრები და ანალოგიური სათიბებიც, რომლებიც მოსახლეობა ორივე არის. კი, შეესაბამებით მოსახლეობას, რომ ორივე იჯარის წესით. და გუშინ ინტერვიუში ფართობი მარტინენკომ გააკეთა, რომ საძოვრებიო არა, ხო? საძოვრები პრივატიზაცია არ გადის. პრივატიზაციას და იჯარას სხვადასხვა არის, კი. ეგ ვიცი, იჯარა შეიძლება იყოს 5 წლიანი, 10 წლიანი და ბოლოს მოსახლეობა 49 წლიან იჯარას უკეთებ და ჩვენ ინფორმირებულები ეს ინფორმაცია ამ ინფორმაციამაც გაჟონა უფრო სწორად, რომ ვინმე 5 ადამიანი აპირებს ამ 500 ჰექტრის იჯარით აღებას და ეს რომ მოხდეს ძალიან ცუდი რამე მოხდება და ჩვენ ხალხი სამართლებრივი ნორმებით დავიცავთ ყველაფერს, ბატონობა ნოდა. ჩვენ ჯერ საძოვრების მოხელები ვართ, ჩვენ თვითონებიცავთ მოსახლეობის ინტერესებს. მე თვითონ სოფლიდან ვარ წარმოშობილი და მეც ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ყველა სამართლებრივ ნორმას მივმართავთ, არ დავტოვებ მე პირადად პირდები ჩემ მოსახლეობას, რომ არ დავტოვებ ძა გვერდზე არ გადავდებ ამ საქმეს და ბოლომდე დავიცავ მათ ინტერესებს. როგორც მარა მარტო ამ საქმეში დღეიდან უკვე აი ყველა საქმეში ჩავერთვები. მანამდე არ ვერთვებოდი, იმიტომ რომ სწავლობდი უნივერსიტეტში. მანამდე არ ვერთვებოდი, იმიტომ რომ ზრდიდი შვილს. მანამდე არ ვერთვებოდი გლობიკ მარ და ამასობაში მთელი რიგი პრობლემები მქონდა, მაგრამ დღეს უკვე სხვა სიტუაცია. იყო მთავრობა, მე იმ ყველა ხოდე მე ჩემი აზრი მაქვს და დემოკრატიულ ქვეყანაში ვცხოვრობ და ის წინამთავრობაზე მე ყოფილვარ, იმიტომ რომ აშენებდნენ რაღაცებს, მაინც აკეთებდნენ. არ შევედავთ მე ჩემი აზრს გამოვთქვა, მაგრამ პოლიტიკაში არ გადავიდეთ. საძოვრების საკითხები ლაპარაკობთ მე, იმიტომ ვამბობ ამ კმაყოფილებას და ამ აქცენტს იმიტომ ვაკეთებ, რომ მსგავსი პრობლემა და მსგავსი რაღაცა ჯერ სოფელში არ წამოჭრილა. გამიგიეთ? ესე იგი თიან ზონაში გადავაყვანეთ და გადასახადები მიწაზე მოგვიწევთ. ჩვენ მე ეს რამეს გეტყვით, რომ ამ ეტაპზე მე ვერ დამისახელებთ ვეს 1 ჰექტარს, რომ საყუნეთის მიწა გასხვისებულიყო ან იჯარით გაცემულიყო ან პრივატიზაციით. ფაქტი ამის შესახებ არ არსებობს.
და მე იმედი გაგიგმებოდა, იყო ინფორმაცია. იგეგმებოდა, ერთია გაკეთება მეორე. მე იმედს გაძლევთ, რომ ეს არ მოხდება. თუ მოხდება, ეს მოხდება. ძალიან კარგი, რომ იმედი მოხდება მოსახლეობის სასარგებლოდ გადაწყება ყველა საკითხი. დიახ, დაახლოებით ასეთი პრობლემაა ურაველში, მუსხში, გიორგი წმინდაში, ვალეში, ასევე სოფალ კლდეში, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, გრძელვადიანი ჯარით გაიცა საკმაოდ დიდი ფართობი მიწის ნაკვეთის. რა მაინტერესებს ით, როდესაც ეკონომიკის სამინისტრო აპირებს აუქციონზე გატანას რომელიმე სოფელთან ან სოფელ ში არსებული ტერიტორიის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ხვდებით ადგილობრივებს აყენებთ ამის შესახებ საქმის კურსში რომ აი დაახლოებით ისეთი ვითარება არ შეიქმნას როგორც მაგალითად საყუნეთში რომ ხალხი შიშობს რომ გაასხვისებენ იმ ფართობს რომ საქმის კურსის წარმომადგენლები და მაგ საკითხსაც გეტყვი ჩვენ საყუნეთში მარტო ახლა ეს არ ქონებია პრობლემა მიმდინარე წელსაც ქონდა ჩვენ პრობლემა ორფოლის მიწების გასხვისებასთან დაკავშირებით კარგად ვიცით რომ ორფოლის მიწები პალიგონს წარმოადგენს ეს თავდაცვის სამინისტროს მაგრამ გუღია იმიტომ რომ ჯარ ჭირდებოდა კი გეტყვით რომელიც ესე იგი მოსახლეობა სარგებლობდა და იმ მოსახლეობა რომელიც სარგებლობდა ის ნაკვეთები დაიკავეს თავდაცვის სამინისტრომ მე როგორც ვიცი ვისაც დასაკუთრებული ქონდა საჯარო ეს სამონაწილი ქონდა საკუთრებაში ქონდა გადაცემული ყველა ნებისმიერმა მიიღეს კომპენსაციის აღი ეს იყო აწყვლის მოსახლეობაც აგრეთვე ტყემლოვანა წმის მოსახლეობა ვიცი კი ეს რომელ წლებში იყო გასულ წელს იყო გასულ წელს წინა წლებში 2000 წელში იყო 10 წელში იყო მაგრამ ჩვენ გასულ წელს მოგვართა მოსახლეობა საყუნეთის გეტყვით ახლა საყუნეთის მოსახლეობა ჩვენ ორი ძმები არიან ერთი თენგიზი და ომარი არიან ტაბატაძეები რომელიც მაგათ მაგენის ფლობდნენ იმ ტერიტორიაზე ნაკვეთებს ანუ არენდით ფლობდნენ კომპენსაცია ვერ მიიღეს მაგენის ფლობდნენ არენდით არენდას ვადაგასული ქონდა საკუთრების დამადასტურებელი მოწმობა ვერ წარმოადგენს ჩვენ სათანადოდ თავდაცვის სამინისტროს მასთან დაკავშირებით წელს გაუგზავნეთ, შუადგომლობას გაუკეთეთ, მაგრამ რახან მაგათმა საკუთრების მოწმობა ვერ წარმოგვიდგეს, კანონი არ ითვალისწინებდა, რომ კომპენსაცია გაეცათ და ამიტომ ვერ გაცხდა. დანარჩენებს ვისაც ჰქონდა საკუთრებაში, ყველა მიიღო კომპენსაცია, ყველა კმაყოფილი დარჩა. ვისაც ჰქონდა რეგისტრირებული. კი, ვისაც ჰქონდა რეგისტრირებული. კი ბატონო. ანალოგიური მოგახსენებთ კლდის მიწებთან დაკავშირებით. კლდის მიწებზე მე საქმის კურსში ვარ. ეს არის 52 ჰექტარი, რომელიც კლდის პიროვნებებს ჰქონდათ იჯარით. იჯარის ხელშეკრულების ვადა უკვე გასული ჰქონდა წლებია, სადაცა 2 თუ 3 წლის უკან გავიდათ. ანალოგიურად მიტოებული იყო ალბათ ეგ ფართობი და საძოვრად ჰქონდათ გადაქცეული. ამ ფართობზე ინვესტორი შემოვიდა, რომელიც ინვესტიციის ჩადებით და მოსახლეობის დასაქმებით ინვესტიცია ჩადოდა, იჯარის წესით გაიცა ეს ნაკვეთები, როგორც ვიცი, სადაცა 15 ჰექტარი მე მგონი. და ეს მოხდა პირდაპირ თავრობით, იმიტომ ჩვენ ამაში მუნიციპალიტეტები არ ვერებით, პირდაპირ თავრობის განკარგულება არის. დიახ, მაგრამ როცა მსგავსი იგეგმება, აფრთხილებთ, მიდიხართ, გადიხართ მოსახლეობასთან, ეუბნებით, აყენებთ საქმის კურსში, საბადოდა რომ რაღაც ასეთი შიში არ გაჩნდეს და რაღაცა ცუდის მოლოდინი სოფელში. ამიტომზე მუნიციპალიტეტი ვერ ვერებით, იმიტომ რომ ჩვენ იმ პერიოდში გავიგეთ, როცა უკვე მათმა განკარგულება მოიტანეს, უკვე თავრობის გადაწყვეტილება იყო იმ პერიოდში გავიგეთ ჩვენს, მაგრამ ეს როგორც ვიცი, ეს მიტოებული ფართობები იყო და ეს ფართობები არ იყო, რომ ებული არ არის. ანუ ყოველ წელიწადს ვიცი, ეს თემა ფორმაა და ყოველ წელიწადს. თქვენ როდის შეიტყეთ ამის შესახებ, რომ თქვენ სოფელში იგეგმებოდა აუქციონზე გატანა? შეშენ რომ მოხდა ეგ სიტუაცია და ინფორმირებულები ყავთ ყველა, ნუ გაჩერდა? დიახ. ხო? ეგ ვიცოდით. ანუ შარშანში შესახებ, რომ აუქციონზე შარშანი იყო პირველი ნაბიჯი, მაგრამ გაჩერდა და დღეს კიდევ რაღაც რომ არ ყოფილიყო ბატონო ნოდარი, სადღაც რაღაც ნათქვამი არ იყოს, ხო? იქ თქვენ როგორ ფიქრობთ, სკოლის დირექტორი უმაღლეს განათლებული ადამიანი სიმონი გელაშვილი ყველა ამ ინფორმაციას ნამდვილად არ გამოაკრავდა და ყველა ადამიანი რა ინფორმაციის გამოკვლაზე საუბრობთ? გასხვისებაზე, ანუ დაიცავით, ყველა არ მოგმართავდა, ხო? განცხადებაზე, რომელიც სოფლის ცენტრში იყო. ყველა არ ის სკოლის დირექტორმა კი, სკოლის დირექტორი თემის წარმომადგენელიც არის. წარმომადგენლობა ხო შეადგინა და უშათ ხდომა დაждნე და დავიცოთ ჩვენი მამული, ჩვენი მამაპაპეული მიწები, ხო? ეს ხალხი ვიღაცები არ არის. ანუ ეს საფუძველი რომ მას ხდება ინფორმაცია, რომ იგეგმებოდა გასხვისება. ის ადამიანები არიან ძალიან ნიჭიერები, დაბრძანებული და ვიღაცები არ არიან. ის ყველა და არ იტყოდნენ. დაუშვათ საჯა, ეხლა კიდე ერთი შეისა მაქვს რა, ძალიან მაინტერესებს. იჯარით რო სოფელმა აიღოს, ჯერ იჯარა კი არა, სოფელმა კი არ უნდა აიღოს, სოფელს თქვენ უნდა დაეხმაროთ. სახელმწიფო ჯერ წინა დაპირებები იმნაირი ყოში შემოგევლა ასწების აფისებს. არაფერი არ გაკეთებულა, ხო?
მე თანხმები. კეთდება და მე გეტყვი რა. არ ვიცი რა კეთდება, მაგრამ მე ვერაფერს ვერ ვიცი. საძოვრები შესაძლებლობის აუქციონზე. იმიტომ რომ ვერა არა, იცი რატო ვამბო? ჯო ამაზე როცა რაღაცას ვიტყვი ხოლმე მე ამას ამ უკვე რაღაცა უდგას. ეს არაფერი რო არ კეთდება, ხო? და ხალხი უმშევარია და მოდიხარ შენ, კიდე ხალხს ეუბნები. რომ შენ აიღე იჯარატა ეს 20 ლარი, 16 ლარი, ამდენი ჰექტარი, ამდენი ჰექტარი, ამდენი წლებზე, ამდენი წლებზე. საიდან აქვს ეს ხალხს? ამ ხალხს ეს ფული აღარ გიკითხულო? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ უმშევარია მთელი საქართველო? იჯარით აღებასაც ვეხმარებენ ადგილობრივები ამას. მაშინ რა დააყიდონ ის ფეხი, რომ ეს შეინარჩუნო, იმიტომ რომ შეინარჩუნო, იქ რაღაც აიყვანო და რაღაც დააყენო. ფაქტი ფაქტი წინაშე დგას, აი რისი წინაშე აყენებთ ხალხს მე უბრალოდ. მაგრამ მეტად თქვენ და ახლა ბოდიში გიქნით, არ დაივიწყოთ რისით რაც გინდათ რომ იყოთ. თქვენ არ მიპასუხეთ კითხვაზე, თუ მართლა აუქციონზე გაიტანთ ამ ასე ვთქვათ ამ ფართობს გასაყიდად, რა გარანტია არსებობს იმის რომ ამას შეიძლება ადგილობრივები და არა მათი კონკურენტები, ვინც ალბათ და რეალურად მასზე მეც გადაიხდის. აი ამ შემთხვევაში გარანტია სად არის ბატონო? შეძენაში დაიხმარეთ. დიახ. აი კლისმიწებთან დაკავშირებით ადამიანთავრები და გამონთავრება და გამონაკლისებთან დაკავშირებით. კლისმიწები რომელიც ის 52 ჰექტარზე იყო, ლაპარაკი, ის ჰქონდათ იჯარით გაკეთებული. იჯარის ხელშეკრულება რომ დაუმთავრდათ, იპიროვნებები ვინც ხმობდნენ იჯარით, რატომ არ გააგზელეს იჯარა? ხო შეეძლოთ რომ გაეგზელებიათ იჯარა, მაგრამ ეს არის საკმაოდ მწირი ნიადაგი ალბათ და მოსავალი არ მოდიოდა, ამიტომ მეატოვეს და როცა გამოჩნდა ინვესტორი, მე უკვე თქვენს რომ აი ინვესტორი გამოჩნდაო და რატო ინვესტორმა და რატო ჩვენ არაო? ამაში მოსახლეობა ასე თუ ისე ცოტა დამნაშავეთაც გამოიკვეთება, რომ თვითონ გაეგზელებიათ, ქონდა თუ პირატესობა, რომ იჯარა კონტრაქტი გამალაპარაკეთ, რომ იჯარა ვისაც ქონდა, მათ ქონდა თუ პირატესობა გაეგზელება. აღარ გააგზელეს, ესე იგი აღარ სურდათ, ხო? ეს გამოდის და ახლა მეორე საკითხზე განმოვალაგეთ, რომ საძოვრები მე კიდე ვარწმუნდა და ვეუბნები. საძოვრებში არ არსაო, სათიბები? სათიბებიც ანალოგიურად გადის და საძოვრები. მოდი ორივე ზეგნი რო განმარტოთ, ჩამოყალიბდით. კი, ორთავზე გეტყვით. მე ვიცი რომ აუქციონის წესით რო გამიდეს, მე ვიცი რომ ადგილობრივი მოსახლეობა კონკურენციას ვერ გაუძენს. თავისთავად. იმ ინვესტორს თავისთავად ვერ გაუძენს, ამიტომ დამარცხებული გამოვადა. ჩვენ წეღანაც გითხარით, იმიტომ არის რომ წელიწადები გაუგზავნეს და საკმაოდ დიდი ყურადღება გამოიჩინა ჩვენთან მუნიციპალიტეტის გამგებლებმა, აგრეთვე სამხრეთის ადმინისტრაციამ, გუბერნატორმა ბატონმა აგაკი და თავრობაში გააგზავნა პირდაპირ წერილი პრემიერთან, რომ გამარტივებული ფორმით გვინდა, რომ მოსახლეობას პირდაპირ იჯარის წესით მიუყიდოთ და არა აუქციონის წესით გამოდეს. ამ ფორმაზე ჩვენ ვიმუშავებთ. ანუ ეს საყუნეთის მიწებზეც არის, ანუ უკვე გაგზავნილია საყუნეთთან დაკავშირებით პრემიერთან წერილი, ამას გულისხმობთ. პრემიერთან საერთო მოსახლეობის სახელით აქვს გაგზავნილი. ეს მარტო საყუნეთზე არ გამოდის. რატო დადგა მაგისი აი იმიტომ რომ ჩვენთვის მარტო საყუნეთი არა, ჩვენთვის ყველა სოფელი ერთნაირად არის, ხო? მარტო საყუნეთი როგორ თქვა, საყუნეთია და გიორგი წმინდა ამ ფერს ან მუგარეთი, ან ვალე, ან მურავლია რა თქმა უნდა არის ფართობი ახლა და ნუ ამ ჯამში ამ ფართობზე საუბრობთ და ამასთან დაკავშირებით მიმართეთ. კი, საერთოდ სახელმწიფო ინვენტარიზაციები მიდის და ამ ინვენტარიზაციასთან დაკავშირებით ჩვენ აღწერეთ 3300 ჰექტარი ამოვიდა. ამას ხო პატრონი და გაუჩნდეს. ამიტომ პატრონი რო გაუჩნდეს, ჩვენ რო ვთქვათ ის რომ აი მოსახლეობა ვერც იჯარით აიღებს, ვერც პრივატიზაციას აიღებს და ისე უნდა ვისარგებლოთ. კანონი ამის საშუალებას არ აქვს. იმიტომ ბიუჯეტი უნდა შევსოთ, ჩვეულებრივად გადასახადები ისეთი მწირი გადასახადებია. მე წეღანაც გითხარი. საძოვარზე ჰექტარზე 15 ლარი აბსოლუტურად არაფერია, 15 ლარი ყოველწლიურად წელიწადში. და ეს ადამიანი მომისმინეთ, მაშინ რა ფორმით უნდა აი დავამთავრო, სათიბზე 19 ლარი არის, აბსოლუტურად არაფერია 19 ლარი. სახნავზე 50 ლარი, ანალოგიური არც ეს არის არაფერი აბსოლუტურად. მაგრამ იმიტომ გვიდა რომ მე საკუთრე ისევ და ისევ გამოვიდეს ადგილობრივი მოსახლეობა, მაგრამ კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ამ საგზე მუშაობ და მივახცენ და დადებითად გადაწყვეტენ. ანუ ეს არ მოხდება ისეთი ის ინფორმით აუქციონზე არ ანუ არ გავა ეს ინფორმით აუქციონზე, როგორც არდება ხოლმე და ისე რომ მოსახლეობას ყავდეს კონკურენტი, ანუ ამას გულის. მომისმინეთ, გასაგებია ეს ყველაფერი. ახლა მე რა მაინტერესებს, იცი? ადგილობრივი მოსახლეზე დავუშვათ და სოფელი სოფელზე ლაპარაკი, ხო? სოფელზე კონკრეტული ადამიანები უნდა გამოიყონო 4-5, თუ მთლიანი სოფელი, თუ როგორ უნდა გაფორმდეს ეს? მაინტერესებს. გაფორმების წესი, ხო? ხო, როგორ უნდა გაფორმდეს? როგორ უნდა მოხდეს? იმიტომ რომ ეხლა იმ რატო გამიჩნდა ეს კითხვა, იცით? ხუთმა ადამიანმა რომ გაიფორმოს ეს. ეს ხუთი ადამიანი ან მიცემს ჯერა სოფლის უფლებას ან არა, შეიძლება გადააჭდეს. ისევ სოფლის მაცხოვრებელი გაიფორმოს და გაფორმდება შეიძლება. კი ბატონო, გაიფორმოს იმ სოფლის არიან ადამიანები, რომ შეიძლება არ შეუშვა. მაგრამ რა პრინციპია მეორე? მეორე რა პრობლემაა, იცით? ავა სოფელი შეიძლება გათიბოს, შეიძლება მოიყვანოს, მაგრამ ემად ამ ადამიანს ვიზის გაფორმებული არის, დააწეს ვალები. არ მისცეს იმან, გამიგე?
ანუ ის ვინც იურიდიულად იქნება დაბრუნებული, რომ უნდა გადაიხადოს ეს, მე ვიყავ სოფელი გათიბო და სოფელი ვეღარ აკრიფა. იცი რატო რა ეს პრობლემები, იცი რომ საიდან ვიცი, რომ არ ვერ გადაიხდი ის. მამაჩემს ყავდა კომბაინი. კომბაინერი კაცი იყო. ამ კომბაინს რო შევიდოდა ხოლმე და ყანებს აიღებდა. მერე ის იქ ადგილზე ფულს ვერ აძლევდნენ ხალხი და ანუ დღესაც ეს აღებია ეს. აი არა, დღესთან დაკავშირებით რას გეტყვით? აი არა, გამიგე? ეს როგორ შეიძლება რომ ეს მოგვარდე სამართლებრივად? ამას მოგვარების მარტივი ფორმაც არსებობს. დიახ. ეს გაფორმდება შეიძლება მაგალითად 20-ი მიასედი და სათიმი და საძოვარი არ გაფორმდეს ერთ პიროვნებაზე, იმიტომ რომ შეიძლება არანაირ შემთხვევაში არ გაფორმდეს. შეიძლება ეს მაგაფორმდეს გექტროვით, გექტროვით უნდა გაფორმდეს, მაგრამ შეიძლება გადანაწილება უნდა მოხდეს, ნობის პიროვნებები უნდა იყოს, ნოტარიუსი უნდა იყოს ალბათ დამტკიცებული, რომ ამ პიროვნებაში 5 გექტარში 5 პიროვნება ფლობს თითო-თითო გექტარს. ეს ჩაულებრივი მარტივი ფორმა არის. ეხლა ერთი რაღაც არის კიდე პრობლემა. კი, შიდა პრობლემაა ეს მაგალითად, მაგრამ არ არის მე იმის პრობლემა, ინვესტორის პრობლემა. ორფოლის ტერიტორია ხო იყო ორფოლაში გასხვის და ჯარზე, ჯარმა იყიდა და კომპენსაცია აიღეს ხალხმა. ერთ ადამიანს ჰქონდა 4 გექტარი გაფორმებული დაუშვათ და იქ მუშაობდა 2 ადამიანი. ამუშავდა 4-ზე, გამუშავდა მეორეზე. მოვიდა ინვესტორი, მოვიდა ჯარი, ყოთ ვიღაცა ყიდველი, შეიძინა ეს ტერიტორიები. ამ მეორე მამას არ გარიცა. იმიტომ რომ იმ 2 გექტრისას, დიახ, რომელსაც ეს მეორე პიროვნება არ გაფორმებული ამუშავებდა, ამას მიწი არაფერი არ მიცა, გამიგეთ? და დაერია მოსახლეობა ერთმანეთს. და კონფლიქტი. გადა კონფლიქტი, ხუბი კი არა, ესე იგი სამწუხაროდ ის ხუთ გადაეკიდა მოსახლეობა ამას, ამ საქმეს. ეს მოხდა და ეს გაფორმებები მოხდა, ო, შორდადის დროს. კი ბატონო, ანალოგიური რო არ მოხდეს, იგივე ფორმები რო ტრიალებს, ეხლა დღესა და ანალოგიური იგი აჩი უნდა და ახალ სახელმწიფოს რო გააკეთოს და ერთ ხუთზე გავაფორმოთ და ერთზე გავაფორმოთ და ხუთმაი გამოიყენოს ის ადგილმდებარეობა, ეგრე ვერა. ماشي ჯობია. კიდე 150 კონზე. პირველი ეტები გადავლახოთ. მე უკეთავს მაგდას. თუ რა მოხდება ეს ნახაშა? თქვენ რა ფორმაში მოგთავაზებთ ახლა? მოხდება ეს იჯარა თუ გაკეთდება? რაცო იქ არის 400-500 გექტარი, ხო? 150 კვამლია, მეტი ხო არა. მაცხოვრებელი რომელიც არის, კომლი დადგეს და ესე თვითონ შიგნით კი. და გაფორმდეს ამ 150-ზე, გადანაწილდეს. რატომაც არა? დანაწილდეს. ყველაფერი შეიძლება. ყველას დანაბრად, რატომაც არა? მე დაანჩენი მეორე დაბრუნდა. ჩვენ ბოლოსკენ მივდივართ უკვე. პირველადაში რას გულისხმობ? მე ერთ რამეს გეტყვით კიდევ, აი ქალბატონმა ბრძანა რომ ამ თავრობას არაფერი არ გაუკეთებია. მე მაქვს ჩამუნათვალი, აი თუ არ გაუკეთებია მე აგერ ვიტყვი. ეს მე ჩემს უფელზე მაქვს ეს პოლიტიკური დაბადები. არა, პოლიტიკური არ არის. აა ანალოგიური, ესე იგი საყუნეთ ჩვენ პრიორიტეტებზე თუ შევედით, წასახასთან ქონდათ მიმართებაში, იმიტომ რომ გასახარებიანი. მე რაღაცა ერთი ის არის, თქვენება შეიძლება ფაქტი არ არის, თუ გაკეთებული არ არის. თუ შეიძლება ჩვენი საძოვრები დღევანდელი გადაცემის თემა არის დღეს საძოვრები, საძოვრების შესახებ. აი მაგაზეც ქონდათ პრობლემა ანალოგიური. კი, ანუ ფინანსად საკეთებ რომ მე ის იქამიდიხარ, გამიგე? წასახაჯი თითმის უკვე გაკეთებული არის, მე იმ პირობას ვდებ, რომ პრიორიტეტში არის ჩადებული, სოფლის პრიორიტეტშია წასახაჯის გაკეთება. შიდაქსელი არ არის გაკეთება? შიგაქსელსაც გავაკეთებთ, იმიტომ რომ კილომეტრამდე უნდა ტრობის საქონელი. მე ძალიან კარგად ვიცი. თქვენ სავალი ამასულია, იმას მოწყვა მალე დაჭერდება. საქმე მდგომარეობა კარგად ვიცი, წყალსაცავზე იქ პატარა პრობლემები არის, ელექტროენერგიის დენის მიყვანა არის, გენერატორზე ა პრობლემა და 1 კილომეტრზე უნდა გავიდეს მილი. საწყავი მილი, რომ მთელი ტერიტორია მოისაწყო, გასაწყავიანდეს. ანალოგიურ მე პირობას დებ, რომ ეს სოფლის პირობებში ჩადებული და ეს ყველაფერი მოვარდა. და მე მე მგონი მოვარდა პერიოდი, რომ არ გაკეთდეს, რომ არ გაკეთდეს, აი თუ შეიძლება საძოვრების თემას რომ დაუბრუნდეთ ბატონოდან. პირველ ეტაპში რას გულისხმობთ? თავარია გააკეთეთ, მე პრეტენზია არ მაქვს. პირველ ეტაპში რას გულისხმობთ ბატონოდან, ანუ ამ საძოვრებთან დაკავშირებით პირველ ეტაპი გადავლახოთო თქვი თქვენ და აი რა იქნება უკვე მეორე ეტაპი? პირველ ეტაპი ეს რომ გამარტივებული ფორმით გამოვიდეს ესე კანონმდებლობა რომ მოსახლეობა იყოს პირველ რიგში უპირატესობა მიენიჭოს მოსახლეობას და რა სხვა ინვესტორებს და მეორე ეტაპი ეგ იქნება შიგა გადანაწილება როგორ შიგა გადანაწილება მეორე ჯობია იმიტომ რომ ხალხს თქვენ თუ გინდათ რაღაცა იმიტომ არ და 24 საათიან მუშაობის რეჟიმში იმიტომ მუშაობთ რომ სოფლის პრობლემების მოგვარებაზე მუშაობთ ჩვენ და არა ძალიან დიდი პრობლემები აქვს სოფელს და ამიტომ ჯობია ხალხის გადამდურებას და ალბათ მნიშვნელოვანია რაპასუხი მიიღებთ პრემიერისგან წე ინტერვიუზე რომელიც გაგზავნით იმიტომ შვალე
ვალიდური პასუხი ისეთი მოვიდა, რომ დადებითი მხარე ფიქრობთ, რომ საბოლოოდ ასე დადებითად გადაწყდება, ხო? ძალიან დიდი მადლობა. ხო, არადა ჩვენ ყველანაირი სამართლებრივი ნორმებით დავეცვათ ჩვენ თავს. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს როგორც აი ჩვენ გვინდა, ესე გაკეთდეს, როგორც ხალხს. ძალიან დიდი მადლობა. მესამე მართველი ხალხი. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ჩვენ შევეცადეთ გაგვერკვია, აპირებს თუ არა სახელმწიფო სოფელ საყუნეთში საძოვრების აუქციონის წესით გაყიდვას და რამ აი ამ ფაქტმა რა პრობლემის წინაშე შეიძლება დააყენოს ადგილობრივები. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის, ეკონომიკის განვითარებისა და ქონების მართვის სამსახურის უფროსი ნოდარ ტალახაძე და საყუნეთში მცხოვრები ირმა გელაშვილი. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, მომავალ კვირაში კვირის სხვა აქტუალური თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.